ვერთმფრენი გადაუფრენს ვენესუელას და აჩვენებს ისეთ განადგურებას, რომელიც აშინებს მათაც კი, ვინც უკვე ყოფილა დიდი ტრაგედიების მოწმე. მას შემდეგ, რაც ორი ძლიერი მიწისძვრა მოხდა ქვეყნის ჩრდილოეთში 2026 წლის 24 ივნისის ღამეს, ისეთი ქალაქები, როგორიცაა კარაკასი, ლაგუაირა, მაიკეტია და მიმდებარე ტერიტორიები გამოჩნდა. დანგრეული შენობებით, გადაკეტილი ქუჩებით, პარალიზებული სერვისებით და ოჯახებით, რომლებიც ცდილობენ სახლიდან გამოსვლას ახალი ბიძგების შიშის ფონზე. დაღუპულთა რაოდენობა 106-მდე გაიზარდა. დელცი როდრიგესის ინფორმაციით, თითქმის 1000 ადამიანი დაშავდა და სამაშველო ჯგუფები ინტენსიურ ძებნაში ჩაერთნენ გადარჩენილების მოსაძებნად. შოკი 1/2-ის მიხოლებით მოხდა. პირველი ბიძგი იყო 7.2 მაგნიტუდის, შემდეგ კი კიდევ ერთი 7.5 მაგნიტუდის ბიძგი იუმარისა და მონტალბანის მახლობლად, კარაკასის დასავლეთით. აშშ-ის გეოლოგიურმა სამსახურმა შემთხვევა წითელ განგაშად გამოაცხადა და ავტომატური მოდელით შეაფასა, რომ 10,000-დან 100,000-მდე დაღუპულის რიცხვი ჯერ კიდევ არ არის გამორიცხული. ეს რიცხვი ოფიციალური ბალანსი არ არის, მაგრამ აჩვენებს რისკის მასშტაბს. ვენესუელა ახლა დახმარებას ითხოვს, მაშინ როცა სხვა ქვეყნები, როგორიცაა შეერთებული შტატები, ბრაზილია, ჩინეთი და ელ-სალვადორი დახმარებას სთავაზობენ. ჰაერიდან გადავებული კადრები, რომლებიც ვრცელდება, აჩვენებს მთელ უბნებს, დაფარულს მთვრით, გატეხილი ბეტონით და შენობებს, რომლებმაც სტრუქტურის ნაწილი დაკარგეს. ეს მხოლოდ ერთი ქუჩა ან მცირე ჩამონგრევა არ არის. მიწისძვრამ დააზიანა რეგიონი, სადაც ბევრი საცხოვრებელი, ძველი შენობები, მჭიდროდ დასახლებული უბნები და საზოგადოებრივი სერვისებია, რომლებიც ისედაც ზეწოლის ქვეშ მუშაობდნენ. ზემოდან ჩანს მასშტაბი ყოველგვარი ფილტრის გარეშე. დაზიანებული კვარტლები, გაჩერებული მანქანები, ქუჩაში გამოსული მოსახლეობა და ჯგუფები, რომლებიც ცდილობენ ნანგრევებში გზის გაკაფვას. ბიძგი მოხდა ვენესუელის ჩრდილოეთში 4 შაბათს 2026 წლის 24 ივნისის დღის ბოლოს. პირველი ბიძგი უკვე საკმარისად ძლიერი იყო, რომ მოსახლეობა შეეშინებინა. მეორე თითქმის მაშინვე მოხვა და კიდევ უფრო ძლიერი აღმოჩნდა. მიწისძვრების მცირე სიღრმემ ზემოქმედება კიდევ უფრო გააუარესა. ზედაპირული ბიძგები როგორც წესი ზიანს იწვევს, უფრო დიდი ზიანი, იმიტომ რომ ენერგია ზედაპირზე უფრო ძლიერი ძალით აღწევს და რამდენიმე წამში აზიანებს შენობებს, სახლებს, ხიდებს, გზებსა და ენერგიის ქსელებს. კარაკასმა დარტყმა მძიმედ იგრძნო. ლაგუაირა ერთ-ერთ ყველაზე დაზარალებულ ტერიტორიად ითვლება, განსაკუთრებით იმიტომ, რომ დედაქალაქთან ახლოსაა და მასში მდებარეობს მნიშვნელოვანი სტრუქტურები, როგორიცაა საერთაშორისო აეროპორტი სიმონ ბოლივარი მაიკეტიაში. ტერმინალი დაზიანებების შემდეგ დაიხურა. მეტრო და სარკინიგზო მომსახურებაც დაზარალდა. ფაქტობრივად ტრაგედია მხოლოდ შენობები არ დაანგრია. მან პარალიზება მოახდინა ტრანსპორტზე, კომუნიკაციაზე, ჯგუფების გადაადგილებასა და დაზარალებულთა დახმარებაზე. დელცი როდრიგესმა საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა და მთავრობის წარმომადგენლებთან ერთად განცხადებაში გამოჩნდა, რათა მოსახლეობისთვის სამაშველო სამსახურის მობილიზაცია ეცნობებინა. ვენესუელის მთავრობამ დაადასტურა დაღუპულები და დაშავებულები, თუმცა ასევე აღნიშნა, რომ ბალანსი ჯერ კიდევ შეიძლება შეიცვალოს. მთავრობა ამბობს, რომ ეს სენსიტიული საკითხია. ტრაგედიების დროს, როდესაც ბევრი ნგრევაა, საწყისი მონაცემები როგორც წესი ნაკლებია, ვიდრე მოგვიანებით აღმოჩენილი რეალობა, რადგან არსებობს მიუწვდომელი ადგილები, კომუნიკაციის პრობლემები და ოჯახები, რომლებიც ჯერ კიდევ ეძებენ ნათესავებს. აშშ-ის გეოლოგიურმა სამსახურმა ამ მოვლენას დაღუპულებისა და ეკონომიკური ზარალის კუთხით წითელი განგაშის დონე მიანიჭა. სახელმწიფოებისა და მთავრობის ხელმძღვანელებმა უკვე გამოხატეს სოლიდარობა და მზადყოფნა. გამოხატეს როგორც ჰუმანიტარული დახმარების, ისე სამედიცინო პროდუქტებისა და სამაშველო ჯგუფების გასაგზავნად. სია მოიცავს რამდენიმე ქვეყანას, რომლებმაც უკვე გადაიტანეს დამანგრეველი მიწისძვრები, რები, როგორიცაა შეერთებული შტატები, თურქეთი, მექსიკა და ასევე აქ პორტუგალია. აქაური პრეზიდენტი, პორტუგალიის პრეზიდენტი ანტონიო ჟოზე სეგურო შეშფოთებას გამოხატავს მომხდარის გამო და აცხადებს, რომ ყურადღებით ადევნებს თვალს სიტუაციას. მექსიკის პრეზიდენტი კლაუდია შეინბაუმი აცხადებს, რომ დაავალა საჭირო დახმარების მომზადება და ამ ეტაპზე ვენესუელა მითხოვა სამაშველო და სპეციალიზებული სამედიცინო ჯგუფების სახით დახმარება. პრეზიდენტმა ლულამ ღრმა შეშფოთება და მწუხარება გამოხატა და სთხოვა ბრაზილიის მთავრობას შეისწავლოს დახმარების ის ზომები, რომლებიც ჩვენს ქვეყანას შეუძლია მიიღოს. იგივე გზით ეკვადორის მთავრობამ სოლიდარობა გამოუცხადა ვენესუელის ძმურ ხალხს და დაადასტურა, რომ უზრუნველყო ჰუმანიტარული დახმარების დაუყოვნებლივი გაგზავნა იქ.
იგივე ხდება ელ-სალვადორის მთავრობასთანაც, რომელმაც შესთავაზა 300 მაშველი და პარამედიკოსი, ასევე 50 ტონა აღჭურვილობა, მედიკამენტები და აუცილებელი მარაგები. ჩილეში პრეზიდენტის ადმინისტრაციაც შეუერთდა ამ ჯგუფს და გამოხატა მხარდაჭერა. ამბობს, რომ მზად არის ვენესუელის მთავრობასთან ერთად კოორდინაცია გაუწიოს ჰუმანიტარული დახმარების მიწოდებას და ითანამშრომლოს სამაშველო ჯგუფებთან. ვენესუელის დროებითი პრეზიდენტის დელსი როდრიგესის თქმით, პირველი უცხოელი მაშველები უახლოეს საათებში უნდა ჩამოვიდნენ. მან უკვე მადლობა გადაუხადა საერთაშორისო საზოგადოებას მიღებული მხარდაჭერისთვის. ვენესუელის მთავრობამ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, გააუქმა გაკვეთილები და შეაჩერა არასასიცოცხლო მნიშვნელობის სერვისები. ამერიკის პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა სოლიდარობა გამოუცხადა და განაცხადა, რომ ყველა ამერიკული სამთავრობო სააგენტოს დახმარება დაავალა. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა განაცხადეს, რომ უკვე გააქტიურეს კატასტროფებზე რეაგირების ჯგუფი და ასევე სამუშაო ჯგუფი, რომელიც კრიტიკულ დახმარებას გაუწევს და კოორდინაციას გაუწევს ვენესუელის მოსახლეობისთვის. ჩინეთმა, რომელიც ვენესუელის ნავთობის მთავარი მყიდველი იყო მანამდე, სანამ ნიკოლას მადურო ამერიკელმა სამხედროებმა დააკავეს და დააპატიმრეს, განაცხადა, რომ ყველაფერს გააკეთებს, რაც შესაძლებელია, რათა დაეხმაროს. პეკინის მთავრობამ განაცხადა, რომ ამ დროისთვის დადასტურება არ არსებობს. პეკინი აცხადებს, რომ დადასტურება არსებობს. 10-დან 100,000-მდე დაღუპულის შეფასება ოფიციალური მონაცემი არ არის, არამედ პროგნოზია, რომელიც გაკეთდა ბიძგის სიმძლავრის, მოსახლეობის სიმჭიდროვისა და შენობების მოწყვლადობის მიხედვით. აი რატომაც ეს რიცხვი შთაბეჭდილებას ახდენს? ის აჩვენებს, რომ კატასტროფა შეიძლება ბევრად უფრო მასშტაბური იყოს, ვიდრე საწყისი მონაცემები მიუთითებს. ასევე აჩვენებს იმ რეგიონის სუსტ მხარეს, სადაც ბევრი შენობა არ იყო მზად ასეთი სიმძლავრის მიწისძვრებისათვის. მოსახლეობის მიერ გადაღებული ვიდეოები აჩვენებს სასოწარკვეთილებას შენობებში მიწისძვრის დროს. კაცი ჩადის კიბეზე, როცა შენობა ირწევა და სტრუქტურის ნაწილები იწყებს ჩამოშვას. კარგი, ნახე როგორ თუ. ჩანაწერი ასახავს იმას, რასაც ათასობით ადამიანი ერთდროულად განიცდიდა. სწრაფად გასვლა ლიფტის გარეშე, გზის ზუსტად სოდნის გარეშე, ჩამოვარდნის ხმაურით, სინათლის ჩაქრობით და ხალხით, რომელიც ცდილობს ქუჩას მიაღწიოს, სანამ ახალი განმეორებითი ბიძგი მოხდება. სხვა ვიდეოში, რომელიც გავრცელდა, ჩანს ხანდაზმული კაცი, რომელიც მიწისძვრის დროს ცოლს იცავს. კაცი მიწისძვრა. მოსახლეების მიერ გადაღებული ვიდეოები. Madlock. კარაკასის მახლობლად მდებარე სანაპირო რეგიონი მძიმე ზიანს განიცდის და მაქსიმალური ყურადღების ზონად იქცა. მაიკეტიას აეროპორტის დახურვა ართულებს დახმარების შემოსვლას და ზრდის ზეწოლას ალტერნატიულ მარშრუტებზე. ყოველი დაკარგული საათი ძიების პროცესს ამძიმებს. ამ დროისთვის გავრცელებული 164 დაღუპული ამჟამად ცნობილ ბალანსს წარმოადგენს. 10,000-დან 100,000-მდე შუალედი ტექნიკურ შეფასებად სახელდება. შესაძლებლობის, გრევების მასშტაბის, ქალაქების სიმჭიდროვისა და ჯერ კიდევ უკონტაქტო ადამიანების რაოდენობის გათვალისწინებით, ექსპერტები მიიჩნევენ, რომ დაღუპულთა რაოდენობის მკვეთრი ზრდის რისკი არსებობს. ვენესუელა საგანგებო მდგომარეობაშია. ქალაქები დაზიანებულია, სერვისები შეჩერებულია და მოსახლეობა ცდილობს გააცნობიეროს მომხდარის მასშტაბი. ქვეყანა ახლა სწრაფი სამაშველო ოპერაციების, გულწრფელი ინფორმაციისა და რეალური დახმარების იმედზეა, რათა ტრაგედიის კიდევ უფრო გაბრმავება აიცილოს თავიდან. მე ვარ მილსონ ალვესი, საერთაშორისო, მე ნაციონალისტი ვარ და ჩემი მიზანია ყოველდღე მოგაწოდოს სიმართლეზე დაფუძნებული სანდო ინფორმაცია. ახალი ამბების ბულები ვიდეოს აღწერაშია მოცემული. მოიწონე ეს ვიდეო, გამოიწერე არხი და ბოლოს გადახედე კომენტარებს, რომ კიდევ უფრო მეტად ჩაერთო მილსონ ალვესის საზოგადოებაში.